გორში დევნილ ქალს ორი ჩანთა გზაზე წაართვეს. შემთხვევა კომბინატის დასახლებაში ყოფილი ნარკოლოგიური ცენტრის შენობის უკან მოხდა. ამ შესახებ ინფორმაციას შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრი ავრცელებს. როგორც დიას დაზარალებულის მეზობლებმა განუცხადეს, დევნილი ქალი მატარებლიდან ტინის ხიდის სადგურზე თბილისიდან ჩამოვიდა და სახლისაკენ ოთხი ჩანთით მიდიოდა, რა დროსაც ორი ჩანთა უცნობმა პირმა მოპარა. მათივე თქმით, დაზარალებულს ჩანთაში პირადი ნივთები ელაგა. შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესსამსახურში აცხადებენ, რომ უწყებამ მომხდარზე გამოძიება ქურდობის მუხლით დაიწყო. ორი ჩანთა მოკვდა, ორი მოიღო და ორი დატოვა უკანა და რომ იბრუნდა აღარ დახვდა. მე უკვე აღარ აღარ დახვდა. ხო, რა კაცი მოსდევდა უკანაო და ეთქვა იმ კაცმა? არ ვიცი. ცოლე დახვდესო და ჩანთები გადაცესო და აი მეტი არაფერი არ ვიცი. ჩვენ არაფერი არ ვიცით, ყირო და ჩავედით იქა რომ სუმკები გამტაცესო. მეტი მე არაფერი არ ვიცი შეიძლება. საიდან მოდიოდა ხვარი? თბილისიდან, იქ იყო თავი დასთან და იქიდან მოდიოდა საცოდავი გოგონა.